კრიმინალი საქართველოს გადატყდა. კრიმინალური მენტალიტეტი უკვე მიუღებელი იყო ჩვენთვის, ჩვენი თაობისთვის, საზოგადოების და სირცხვილი იყო, თუმცა ახლა ხედავთ სახიბადო ტენდენციას. თუნდაც არჩევნებს რომ შევხედოთ, ხო, როგორ იყენებს სახელმწიფო კრიმინალურ ელემენტებს იმისთვის, რომ დააშინოს, იძალადოს ჟურნალისტებს და გააყალბოს როგორ არჩევნები. და დანარჩენ საზოგადოებაზეც, არამხოლოდ ჟურნალისტებს. კი ბატონო, ხედავთ თუ არა თქვენ ტენდენციას, რომ ქურდული მენტალიტეტი წყალებს, რო ვთქვა და კრიმინალი ისევ ფესს იდგამს ჩვენს საზოგადოებაში. მოგესალმებით, მოგესალმები მაყურებელს. ის რაც ბოლო წლებია ხდება რეალურად 2012 წლიდან იყო კრიმინალური სამყაროს რევანში იმაზე რაც საქართველოში მოხდა ვარდების რევოლუციის შემდეგ და რა ვიცი ჩემთვის პირადად იუსტიციის სახლის წინ რაც ჩადგა თეა წულუკიანმა ის ძეგლი დახლავთ აი ამ რევანშის სიმბოლო სიმბოლიზმი პოლიტიკაში და საერთოდ საზოგადოებრივ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანია და ყველაფერი რასაც ქართული ოცნება აკეთებდა პირველივე დღიდან აი ამ მხრივ იყო ძალიან თალსახა გზავნილი რომ ჩვენ და თქვენ ანუ ბოდიში ხმა წდება ბატონოზაზე სამწუხაროდ რაც არ არის ანუ რეალურად ისმის ჩემი ხმა კი კი ხმა გაწყდა რაღაც მომენტში კი ბატონო აი ოცნება იყო თავიდანვე აი კრიმინალთან ერთად ამ ორგანიზებულ კრიმინალთან ერთად ერთ პოლიტიკურ თამაშში თქვენ ალბათ გახსოვთ შეიძლება არ გახსოვთ და ვისაც არ ახსოვს შევახსენოთ წინა საარჩევნო 2012 წელს როგორ ამაყობდა ხა კალაძე რომ ის 800 ქურთან ერთად იჯდა და აბზადებდა აი ამ რევანშ პოლიტიკურ რევანშ ქართულ საზოგადოებას და საფუხაროდ ეს მოხდა და ეს სიმბოლიზმი ყოველ ისე არჩევნის წელიწადი რომ რაღაც ისეთი არ მოხდეს ხო მაგალითად ხა ერთი სისტემა არის სადაც პოლიციელის ყველებს ჯიან სამაგალითოდ და შესაბამისად ჩვეულებრივი ადამიანები მართლაც თავისუფლად სუნთქავენ და მეორე სისტემა რომელშიც ჩვენ დღეს ცხოვრობთ არის სადაც პოლიციელის განზრახ ყველებს დამამძიმებელ გარემოებებში იწყალებენ. კი. როგორც ამას აკეთებს მაგალითად სალომე ზურაბიშვილი. თქვენ ახსენეთ თქვენ აი ერთი წუთი თუ შევთ თქვენ ახსენეთ რომ თქვენი თავის ადამიანებმა იცხოვრეს იმ პერიოდში, როდესაც კრიმინალური მენტალიტეტი გადაწყდა, როდესაც ეს აღარ იყო უკვე საამაყო, სანიმუშო და ასე შემდეგ, ხო? მე მახსოვს 2005-6 წლებში, როდესაც უკვე იკრებდა ფეხს იკრებდა ერთგვარი საპროტესტო მოძრაობა მაშინდელ ხელისუფლებასთან მიმართებაში. ადამიანები მაშინდელი ოპოზიცია და დღესვის ხელისუფლებაში არიან, ამბობენ რომ ეს ძალიან კარგია რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ეს დრო მოიტანა ისევე როგორც გზები, ისევე როგორც შუკი და პეური სხვა რაღაცა ან მეორე ნაკლი აკოდა რომ ეს ქართულმა ხალხმა შეძლო. კი. თუმცა ეს ასე არ არის. მე რა თქმა უნდა ხალხმა შეძლო ეხა ეს თავისთავად არ მომხდარა, მაგრამ იმ ყველაფერს ყავდა თავისი ავტორები და ამ ავტორების ნაწილი დღემდე არის ივანიშვილის რუსულ ციხეში. შესაბამისად, მოვიყოთ საკუთარ თავთან კეთილსინდისიერი. ეს სიმბოლიზმის მნიშვნელოვანია. ცკი არა და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ხელისუფლება რომლისთვისაც მაგალითად ვიღაც ტერორისტი, ვიღაც როგორც არის მაგალითად ჩახალიანი, ან ადამიანი როგორიც იყო, რა ვიცი, ჩაპლიგინი და შკრილნიკოვი რუსეთის ფსბ-ს აგენტები, ან ჩვეულებრივი მკვლელები, ისინი იყვნენ პოლიტპატიმრები ამ ხელისუფლებაში. ხოლო ადამიანები, რომლებმაც ჩვენ დაგვიწვეს კონკრეტული ტერორისტებისგან და ის ტერორისტები, ის მკვლელები დაიჭირეს, ესეთი ყავს ციხეში. ხო, აი პირობებში როგორ შეიძლება რომ არიყოს არ ჩავთავოთ რომ კრიმინალური სამყაროს რევანშის პირობებში ცხოვრობთ. თან 2003 წელს ვარდების რევოლუციის დროს, როდესაც ეს მოვლენა მოხდა საქართველოში, საქართველო იყო მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უფრო კრიმინალური ქვეყანა. ნამდვილად. სამწუხარო ფაქტია ეს და როდესაც ამბობენ დაუშვათ რომ ამდენი პატიმარი იყო, ამდენი პრობაციონერი იყო, ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდია, ციფრები თავისთავად ცუდია, მაგრამ შევადაროთ უნდა ასევე ის ცხოვრება, რომელიც ჩვენ ცხოვრობდით 2003 წამდე, სადაც ქუჩაში გასვლა სახიფათო იყო უბრალოდ. ის ცხოვრება, რომელიც დატოვა იმ ხელისუფლებამ 2012 წელს. ნამდვილად, აი ეს შეგრძნება მიბრუნდება, როცა ქუჩაში გასვლა არის სახიფათო და მე მაქვს თქვენთან ესეთი კითხვა, დღეს როგორ იყენებს უშუალოდ ხელისუფლება ამ კრიმინალურ მენტალიტეტის მქონე პირებს? კრიმინალებს პირდაპირ. აი როგორც ხუთი ივლისს მოხდა
დახო 5 ივლისს ძალიან ბევრი მედია საშუალება ამბობდა რომ რადიკალური ჯგუფები რომლებიც მოქმედებენ ხელისუფლების უმოქმედობის პირობებში და ასე შემდეგ აქაც მსგავსი სიტუაცია ეს რადიკალური ჯგუფები და კრიმინალები აი დამოუკიდებელი ინტერეს ჯგუფებიც კი არ არიან ანუ თითქოს ეს არის ერთიანი სინდიკატი რომელიც მოქმედებს აბსოლუტურად კოორდინირებულად ვინაიდან მათ აქვს საერთო ინტერესები ეს არ არის დაუშვათ აი კრიმინალები გამოიყენა ხელისუფლებამ ან ხელისუფლება შეუთანხმდა კრიმინალებს ფაქტობრივად ერთი ჯგუფია ისევე როგორც ვარდების რევოლუციამდე ადამიანებს იტაცებდნენ ერთად დაუშვათ ხო ვიღაც კრიმინალები იტაცებდნენ და მათ ბოდიში ამცხოვაზე კრიშავდა შინაგან საქმეთა სამინისტრო დაიბრუნონ მართლაც სიმშვიდე და არ დაიბრუნონ ის ჩვეულებრივი წესიერი ცხოვრება რომელიც ყველა ჩვენგანს უნდა. კი თქვენ აღნიშნეთ ძალიან სწორად რომ ამის ერთ-ერთი ნათელი მაგალითი არის თუნდაც ის რომ ის ადამიანები ვინც ებრძოდნენ კრიმინალს 2012 წლამდე ახლა არიან თვითონ ხელისუფლების წვეობაში და თავარი არ უნდა დავაწყოს რომ მიხელ სააკაშვილი რომელიც იყო სიმბოლო კრიმინალთა ბრძოლის და ვისი უდიდეს დამსახურებაც არის რეალურად ის გარდატეხა რაც მოხდა ხო ახლა არის კრიმინალების ხმაში ჩავარდნილი რეალურად და მათი თავდასხმის ფსიქოლოგიური თავდასხმის მსხვერპლი არის და არ შემილია არ გაუსვა ხაზი და არ კითხოთ თქვენ ამჩნევ თუ არა და რამდენად შესამჩნევი არის ხელისუფლების რიტორიკაში, ხელისუფლების წარმომადგენლების რიტორიკაში სიმპათიები უშუალოდ ქურდული წყალებში ღირებულებების მიმართ და თუნდაც სიმპათიები კრიმინალების მიმართ და რატომ არის ეს საგანგაშო რომ გამარტოთ? ეს ციხის მაგალითი ძალიან სწორია ის რაც გაუკეთეს სააკაშვილს გარდა იმისა რომ იყო უკანონო გარდა იმისა რომ იყო პოლიტიკურად უზნეო იყო ყოველად ადამიანურად ამორალური როდესაც ის გადაიყვანეს გდანში და შემდეგ მოუწყეს ის რასაც შუმოქს ეძახიან ხო ამაზე სახალხო დამცველმაც თქვა რომ დაახლოებით 5.5 დამჭირდა სრულიად შეფუთვს რომ მანქანიდან ბიუსულიყავი ციხის შენობა მდეოდა აი ამ 5.5-შიც კი მიდიოდა ორგანიზებული სკანდირება და ლანძღვა მისი მისამართით რაც უბრალოდ იმის მანიშნებელია და სხვა ვერაფრის მანიშნებელი ვერ იქნება რომ ხელისუფლება და აი ეს კრიმინალური სამყარო აბსოლუტურად შეთანხმებულად მოქმედებს ანუ როლები აქვს განაწილებული მათ მაგრამ მიზნები აქვს აბსოლუტურად ერთი და იგივე ქვენ კითხეთ უკაცრავად რიტორიკაზე კითხეთ ხელისუფლების როცა რიტორიკასთან დაკავშირებით დიახდა პირველივე დღიდან ჩვენ ყავდა საქართველოს ისტორიაში ყველაზე უფრო დიდი ხნით მოღვაწე წყალებში იუსტიციის მინისტრი 8 წელი უცვლელად იყო იუსტიციის მინისტრი ეხლა კულტურაში გადაიყვანეს თავისი პაუზერითა და თავის ჯგუფით მაგრამ 8 წლის განმავლობაში იუსტიციის მინისტრის რანგში ისეთ რაღაცებს ლაპარაკობდა რაც მართლა აი შემზარავი იყო თავისი ჩინარს და თავისი კონოტაციით ისევ გაწყდა ხმა ტექნიკური შეფერხება გვაქვს ცოტათი იმედია დაგვიბრუნდება ბატონი ზაზა მინდა ზაზასთან გადავიდე კითხვით კრიმინალის აღზევება და კრიმინალის ასეთ დაახლოება ხელისუფლებასთან ხო მით უმეტეს მაშინ როგორც აღვნიშნეთ ხელისუფლების რიტორიკა აშკარად სიმპათიურია აშკარად ემხრობა თვითონ ღირებულებებს ასეთ დგას ეს კრიმინალური სამყარო იმის გარდა რომ საფრთხეს უქმნის ფიზიკურად ადამიანებს კრიმინალის ზრდას უწყობს ხელს სახელმწიფოში ჩვენი მომავლისთვის რა საფრთხეს წარმოადგენს სუფთა ღირებულები სისტემის ხრივ რა შეიძლება გამოიწვიოს სამიზნე არის ხოლმე ბავშვები როგორც წესი ხო კრიმინალურ მენტალიტეტს აი რა საფრთხეს წარმოადგენს ამ ხრივ კრიმინალის აღზევება ჩვენთვის ბატონო ზაზა წეგანაც მოგახსენეთ იმ მნიშვნელობაზე რომელიც გააჩნია ისმის ჩემი ხმა კი ისმის ახლა თქვენ კი
რომელიც გააჩნია მნიშვნელობაზე, რომელიც გააჩნია სიმბოლოებს და მაგალითებს. აი ჩვენ ბევრი მაგალითი მოვიყვანეთ, მაგრამ გავიხსენოთ, რომ ჩვენ ივანიშვილის პირობებში ყავდა გენერალური პროკურორი, რომელიც იყო ბოტასების ქურდი. აი ბოტასების ქურდი, მე არ ვამბობ, რომ ხა ამან სამარაჯამოდ ბოდიშები უნდა იხადოს და სახე იყოს, მაგრამ ნუ არ არის ხო სწორი სიმბოლო, რომ ადამიანი, რომელიც ქურდი იყო, თან ამას მალავდა. გახადე გენერალური პროკურორი. შემდეგ ეს იგივე ადამიანია, რომელმაც კამერების წინ ცემა აუდიტის სამსახურის უფროსი. გახსოვთ იმას რა მოყვა შედეგად? ვერ გეხსოვებოდი, რომ არაფერი არ მოყოლია იმას შედეგად. შეერჩა ჩვეულებრივად 5000 ლარიანი გირაოთი, ისიც მერთმა უცხოდ გადაიხადა თუ არა, გამოუჩვენეს. იგივე ადამიანია, რომელმაც მოიტაცა მინისტრი საკუთარ სარდაფში დააბა ერთმა უცხის რა გაუკეთეს იმას და მე გამოუშვა ყიფიანზეა საუბარი, მინისტრი იყო კაცმაში, ხო? ანუ აი სიმბოლოები გვაქვს, ეს მაგალითები გვაქვს ივანიშვილის პირობებში. ან ფაქტია ის, რომ საგანგაშო არის. გისმენთ, ხო? ხო, აბუნა, რა თქმა უნდა, მე მახსოვსო, ანუ ჩემი რაღაც ცნობიერი ცხოვრება დაიწყო ვარდების რევოლუციიდანო. ეს ერთი მხრივ ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადამიანებმა რაღაც პირდაპირ წესიერ სამყაროში შეაბიჯეს და იმ ღირებულებებში შეაბიჯეს, რომელიც პრინციპში საღი იყო. მეორე მხრივ ძალიან ბევრი ადამიანისთვის ეს არის პრობლემა, ვინაიდან არ ახსოვთ, არ იციან რა იყო მანამ. და ამით ყველას მეორე სტარსაც მაგრამ ხსმენია ბევრი. ხო, არავის არ უთქვამს, რომ რაიმე იყო შავთეთრი, ან ყველაფერი კარგად ან ყველაფერი ცუდად. უბრალოდ თქვი და გავიმეორებ, რომ ყოველთვის კონტექსტია გამსაზღვრე. ანუ 2003 წელს საქართველო იყო რაღაც, არ ვიცი, სომალი და ბურკინა, ისე რაღაც. ნიგერიასთანაც უკონტროლო, უკაი რაღაცა ჩამოშ failed state, რასაც ქვია, და 2012 წელს რაც ოცნებამ ჩაიბარა, იყო სახელმწიფო რაღაც კონკრეტული პრობლემები. ამ კონკრეტულ პრობლემებს შეიძლება გამოსწორება. 2003 წელს ეს იყო ეს ვიმეორე ტერიტორია, რომელსაც აკონტროლებდნენ, რაც ქურდები, კლანები, რუსული ინტერესის ჯგუფები და ასე შემდეგ. ფუნდამენტურად განსხვავებული მოცემულობაა და შეუძლებელია ამათ შედარება. ხა ცხადია ჩვენ რომ შევადაროთ და რა სტანდარტითაც მიუდგებით 2003 წელს იმავე სტანდარტს ვერ გამოვიყენებთ. კი, გასაგებია, რა თქმა უნდა, კონტექსტს აქვს მნიშვნელობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზაზა. გასწავლეთ, ძალიან კონტექსტში აღარ გვაქვს დრო დარჩენილი. ძალიან წინა გადაცემაში ვახსენეთ სამოქალაქო მეხსიერების ფილმები, რომელზეც მუშაობს ჭავჭავაძის ცენტრი და კიდევ ერთხელ მინდა თქვა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი კოლექტიური მეხსიერებისთვის ცოტნა იმისა, თუ როგორი იყო საქართველო 2003 წამდე. ოცი დოკუმენტური ფილმი, მოკლე დოკუმენტური ფილმი იყო გადაღებული, რომლის გაშვებასაც საზოგადოებისთვის ვაპირებთ დეკემბრის. მადლობა, მადლობა ბატონო ზაზა.